სიტუაცია. ამიტომ ეხა, მაგრამ ჩვენ არ უნდა ურიოთ ზოგადი უსამართლობა და რა არის ძალის გამოყენების საშუალება. ყველა დემოკრატიულ საზოგადოებაში მხოლოდ ერთადერთ ორგანოს აქვს ძალის გამოყენების მონოპოლია. ეს არის პოლიცია, სამართალდამცავი ორგანიზაცია. მაგრამ საუბარია გადამეტებებზე, ეს ნაოჭებია მივალოთ. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ერთ პლანზე დაყენება. პოლიციის მიერ გამოყენებული ძალის და ქვევის როლის დეპუტატებზე, იქ გზების გადაკეთვა, როცა ვიძახენ, ჩვენ შვიდობიანი აქცია გვაქვს. Ну, დეპუტატებს არ უშვებთ პარლამენტში. შვიდობიანი აქცია გვაქვს, კინიგზას ვკეთავთ. არაფერი შვიდობიანი ამ აქციებში არ არის. შეიძლება ხვაც არის უბრალოდ, არა, იქო რომ დაწექი რელსებზე. ეს უკვე არის პირდაპირ დანაშაული მიმართული მოქალაქეების საკუთრების ანუ რომ კინიგზას და საკუთრება ხალხის იმ საკუთრებას იხდის გადასახადებს იმ გადასახადებს ჩვენ ვხდით პენსიონერებს პენსიას მოასწავლებს ხელფას ჩვენი ბავშვების სწავლობენ იმ ფულით ხდება ელექტროგადაცემის ხაზების გაყვანა განათლების ქვეყანა ერთ სიტყვით ეს არის სახელმწიფოს ნაწილი როცა შედეგ წვევი შენ ახორციელებ უკვე ძალადობა სახელმწიფოს წინააღმდეგ თუნდაც არაფერი არის რო და არავის არაფერი არ ჩართხა და როცა პირიქით ტელეკამერების და პოლიციის ზურგში დანასურთხავ რაც გუშინ წინა ხელ გადაღებული ძველი კადრები ეს არის პირდაპირ ეს ერთი მეორე და ამიტომ როცა ეს ამიტომ ამ ორის გათანაბრება არ შეიძლება ახლა გუშინ წინ მოვისმინე ერთი რადიკალის აქტივისტი იძახო და დააკავეს გძიმე დანაშაულში ბრალდებული ერთ-ერთი ადამიანი ნუ ცდილობდნენ ამის პოლიტიზაციას და თქვეს რომ პოლიცია ღამე მას დაესხა თავს და გაიტაცა ეს ადამიანი ეს არის იმ ადამიანის გამონათქვამა რომელსაც საერთოდ წარმოდგენა რა აქვს რა არის სახელმწიფო რას ნიშნავს პოლიცია დაესხა თავს პოლიცია მივიდა კრიმინალის სახლში რა თქმა უნდა, ბევრი მივიდა ალბათ. რა თქმა უნდა, წინასწარ არც კი გააფრთხილეს, რა თქმა უნდა, არ გააფრთხილეს, მე გაიქცეოდა. შკაღო პარები და როგორც ყველგან გინახიათ ფილმებში და ყველგან აქ ალბათ ფეხიათ და შემოტრევიათ, მაგრამ ამერიკაში პირდაპირ შეამტრევდნენ და შევიდნენ ავტომატებით ხელში და დააჭვედნენ ყველას იატაკზე, ეს მინახავს ტელევიზიით და ცხოვრებაში, იმიტომ სტაჟირებას გავდიოდი იქ, როცა იურიდიულზე სწავლობდი და გადაუგრიხავდნენ ხელებს და წაიყვანდნენ. ეს თავდასხმა კი არ არის, ეს დაპატიმრება და კანონიერი წაყვანა და არა გატაცება. მაგრამ ნუ კარგი, ეს არის ხალხი, რომელსაც არ ესმის ეს ტერმინოლოგია, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გამარტო. ეხლა თქვენ აღვოთ რომ მართლაც იყო გადაჭარბული. ჯერ იგი ბოჯიშის მოხდა მოუწია, ხო შინაგან საქმეთა სამინისტროს და არ არის შეცდომა. მე ამაზე ვცდილობ ვისაუბრეთ თუ გახსოვთ ნინო ამის. დიახ, მახსოვს თქვენი გამოწვევა. ესე იგი, ჯერ ერთი მინდა თქვა რომ ძალადობა იყო და იყო ფაქტები რომ პოლიცია უბრალოდ ხალხი ვიღაც სხვა შეხედულების ადამიანიც თავს ესხმოდა და რამდენიმე დღის წინ მაგალითად კანცელერიასთან იყო სახელმწიფოსთან და ვიღაცები შეეტაკენ თქვათ იგივე იქ სულად უკანონოდ გალიებში მჯდომ ადამიანებს მაგრამ კანონის განხორციელება არ არის მოქალაქის პრეროგატივა და ეს ადამიანები იქნებ დაკაებული იქ მანქანით დაეჯახა ვიღაცა და ძალიან ამაზენი სურათი იყო მართლა გაუბედურებულ ქალბატონებს აი გულის ამრევი იყო მართლა რა და კიდევ კარგი რომ ეს ეგრევე დაიჭირეს და ახლა რამდენად თვითი დაპატიმრებულია ამ შემთხვევაში სახელმწიფოს სულ ერთია შენ ამ პოლიტიკური პლატფორმის ახლა თუ იმის ორივეს და აკა ეხა პოლიციელებს და გეტყვით და ეს გამოუძიებელ ფაქტებზე რადგან გამოძიება და ასახელ სადაც არის სადაც ამასაც სწორედ იმიტომ მიყვარეთ რა თქმა უნდა არის თქვენ თუ ამჩნევთ ადრე თუ გვიან ჯერ ყველაფერს ვიძიებთ და ადრე თუ გვიან და მე ფიქრობ ადრე ვიდრე გვიან თუ რაღაც რეალურია ტყუილი არ არის ყველაფერს თავის სიმართლე იპოვე და ყველა პასუხს აგებს ჩვენ სახელმწიფოს არა არანაირი აუცილებლობა და მით უმეტეს პოლიტიკურ მიზნებით რაღაცა ჯგუფების გამოყენებს ამის არც აუცილებლობა არ არის და ეს ექნება და ყველა ჩემი პრინციპის წინააღმდეგ და როგორც კი ასე ჯგუფებს შექმნით და იყებ მასთან მოქმედებს აი როგორც ხედრიორი ყავდა შევალეთ და შევდე იმ წუთშივე სახელმწიფოებრივი გეშლება თავი რა ჩვენ აღვაშენ და ამიტომ ამაზე ილუზია არავის არ უნდა გქონდეს რა შეიძლება პოლიციის ქმედებს ახლა თქვენ იცით რომ აი როცა პარლამენტზე იყო შეტევები და იქ რაღაცებს შიგინთ რაღაცებს ისროდნენ პარლამენტის შიგინთ არის სპეციალური დანიშნულების რაზმი განლაგებული და ამ დროს რა ხდება ეს არის სოფლიო სტანდარტი ეს ხალხი უნდა გამოიცვალოს 1 საათში ერთხელ და რატო იმიტომ რომ 1 საათის განმავლობაში დგას ეს ბიჭი ნუ ახალგაზრდა ბიჭი და მუდმივად ესმის გინება ფურთხება სიტყვი არ კი არა პირდაპირი ფურთხება ხშირ შემთხვევაში რაღაც სხვა რაღაცეების სროლა და ერთ საათს ადამიანს შეუძლია გაძლოს და თუ უყურებთ ტელევიზორში აი ეს მართლაც განან ესეთ გაუმძრეველი სახით მე არ მინდა თქვა რომ შუშის თვალებით იმიტომ რომ ესენი ყველანი ძალიან მოაზროვნე ბიჭები არიან მაგრამ აი ეს ძალიან ესეთი სწორი მზერა აქვთ და არ იმჩნევენ ამას მაგრამ მე მომიყვა ჩემი ერთი მეგობარი რომელიც მე დროს პარლამენტის ფანჯი დავიყურე მე დრო პარლამენტი სეზონდან არის ხო უკარო შედის ამ დროს აქ საშინელი აგრესია ამას და მაგალითად ერთ სპეცნაზელი ასე კარე კედას მიეყუდა პარლამენტში გინდა და ესე ხელს უთხავდა ეს გამწარებისგან იმიტომ რომ ბევრი გინება მოისმინა მეორე ნაგვის ყუთი აიყო ესე და ესე დააგდო
მე გიყვებით სიმართლეს, ეს ნორმალური რეაქცია, ეს იმიტომ კი არა, ეს რაღაც მხეცია. ყველა ნორმალური ადამიანის რეაქცია პირიქით, ეს კიდე რო ცოტანი აკეთებენ ამას, ეს სამნიშნოვანი. ხა როცა პოლიციის სამართლებოსა მიდის ორი თქვათ ეჭმიტანი მეგაფონებით პოლიციელებს, რომელიც ღამე მოისხსნენ ახალგორის სმენიდან, სადაც ყოველ წუთიერად რისკავენ თავის სიცოცხლეს, ბოლო თვეებში მინდა შეგახსენოთ 12 პოლიციელი იქნა იმ ხაზზე მოკლული. და ამას ეძახის კრიმინალებს. არ უნდა გაგგვიგვირდეთ, რომ ორთვიანი კრიმინალების, ბანდიტების რაღაც ახალის პირობებში ამ ხალხს მოუვიდეს ზედმეტი. და ეს მოხდებოდა აქაც და მოხდებოდა ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. ანუ საუბრობენ ხოლმე პოლიტიკური პოლიცია. არ უნდა მიუყაროთ პოლიცია მდგომარეობა. თუ არ გვინდა, რომ პოლიცია იყოს პოლიტიზირებული, მუდმივად არ უნდა გაემიჯნო პოლიციას და მუდმივად შენ როცა ქუჩიდან ეძახი მას კრიმინალს ასეც ისეც ადამიანს რომლის გამო დანაშაულის დონე სამჯერ შეცვლილი ადამიანებს რომლის გამო დღეს საქართველოსში მანქანებს და ადამიანებს აღარ იტაცებენ ადამიანებს რომლის გამოც რეალურად აღარ გვეშინია ბავშვის გაშვება ქუჩაში ქალიშვილის და მეუღლის საღამოს რო აგვიანდება ან არ არის გული არ გისკნება რომ რაღაც არ მოუვიდეს ამ ადამიანებს როცა დღე და ღამე ლანძღავ საფრთხე იმისა რომ მათ მოუვიდეს გაუცხოება იმ ხალხს რომელიც ლანძღავს არის ძალიან მაღალი თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ამას ყველანაირად შევეწინააღმდეგებით და ამ ხალხსაც არ გქანს რომ ისინი იცავენ თელ საქართველოს ისინი იცავენ საზოგადოებრივ წესრიგს არა ცალკე აღებული პრეზიდენტისთვის არა ცალკე აღებული მინისტრისთვის და მინდა გითხრათ რომ ყველა გამოკითხვაში პოლიციელი პოლიცია ბევრად უფრო პრესტიჟულია ბევრად უფრო მეტი ხარდაჭერა აქვს საზოგადოებებს 87-88% შვეიცარია შვედია შეესედონ ვიდრე ნებისმიერ პოლიტიკოს საქართველოს